military servicemen is considered to be as of our foreign partners to join us in the project. Ladies and gentlemen, welcome to different national and balancing networking opportunities. You will be split into smaller groups that will be led, will be given some free time, and after the whole team building exercise of icebreaker, as you wish. Press Eron Taldosvis Academia Shi, Gaisna, Sartashuris of Quireuli, Agnishul Quireuli's Park Lepshi, Smenelebi Gaisnobian Sakatulus Historias, Gaisnobian Culturas, the geopolitical Vitarebas, Ethicuris Gamalovashi, Dagig Milias, Padas for Sakis. Academy და კულტურული შემეცნებითი ღონისძიებები, რაც თავისთავად ფიქრობ ხელშეუწყობს მსმენელებს შორის მეგობრული და პროფესიული ურთიერთობების ჩამოყალიბებას, ასევე გააღრმავებს თანამშრომლობას სამხედრო განათლების მიმართულებით საქართველოსა და კვირაულში მონაწილე პარტნიორ ქვეყნებს შორის. Ეროვნული თავდაცვის აკადემია 12 მარტიდან 16 მარტის ჩათვლით მასპინძლობს კადეთა საჯარო კვირაულს. აღნიშნული ღონისძიება აკადემიაში უკვე მეოთხე წელია ტარდება და წელს მასში მონაწილეობას იღებენ 4 უმაღლესი ქართული საგანმანათლებლო დაწესებულების სტუდენტები, იუნკერების ჩათვლით ასევე წარმოდგენილი არიან გერმანიის, ამერიკის შეერთებული შტატების, კანადის, ნორვეგიის, უკრაინის, ლატვიის, ესტონეთის, ლიტვის, რუმინეთისა და აზერბაიჯანის სამხედრო აკადემიის კადეტები და ესკორტ ოფიცრები. Ალშული ღონისძიების პროგრამა საკმაოდ საინტერესო და დატვირთულია. მასში წარმოდგენილია მრავალფეროვანი აკადემიური შემეცნებითი, კულტურული, სპორტული თუ სოციალური ღონისძიებები. კადეთა საერთაშორისო კურეული მხარს უჭერს აკადემიის თანამშრომლობის გაღრმავებას უცხოეთის სამხედრო დაწესებულებებთან და აკადემიის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით აღნიშნული ღონისძიება აკადემიაში ყოველწლიურად ჩატარდება. I'm here for International Cadets Week at the National Defense Academy in Georgia. So far I've really enjoyed my time in this country. I've traveled a lot and Georgia's completely defied all expectations so far. I'm looking forward to getting to know cadets from a variety of different countries.